რამდენიმე წუთის წინ პროკურატურაში ირმა სტეფნაძის დაკითხვა დასრულდა. საქართველოს რკინიგზის საზოგადოებასთან ურთიერთობის სამსახურის ხელმძღვანელ სამართალდამცავები 3 საათის განმავლობაში კითხავდნენ. სტეფნაძე შალვა რამიშვილისა და კობა ბექაურის საქმესთან დაკავშირებით იყო დაბარებული. 2005 წელს რამიშვილი დეპუტატ ბექაურისთვის თანხის გამოძალვის ბრალდებით აიყვანეს. თანხის გადაცემა კი სწორედ ირმა სტეფნაძის სახლში მოხდა. პროკურატურიდან გამოსული სტეფნაძე ამბობს, რომ დღეს გაიმეორა ის, რაც გამოძიებას 8 წლის წინ უთხრა. საქმეს შეეხებოდა ანუ ბექაურის მიერ გაკეთებულ განცხადებებს, რომ მას ადეიშვილის პირადი დავალებით დაევალა შალვა რამიშვილისათვის ფულის გამოძალვის ინსცენირება თუ რაღაცა ესეთი. ყოველ შემთხვევაში ჩემთვის 7 წლის წინ რაც იყო ცნობილი ამ სიტუაციაში, დღესაც იგივეა. მე მეტი ამ საქმესთან დაკავშირებით რაც 7 წლის წინ ვიცოდი, დღესაც არ ვიცი, ცხადია. და ყოველ შემთხვევაში ხა კობა ბექაური თუ თავის რეაბილიტაციას ეცდება, რაშიც შალვაც უწყობს ხელს, ხო? ნუ არ ვიცი ხა, მე ამასთან არაფერი არ მაქვს საერთო.